მოცემულ გვაქვსハロჰიდრინის ფორმირების ზოგადი რეაქცია. გვაქვს ალკენი, რომელსაც ვავთიერთქმედებთ წყალში გახსნილ галоგენთან, იქნება ეს ქლორი, ბრომი თუ იოდი. შედეგად კი ვიღებთ ასეთ molekulas, სადაც галоგენი და ჰიდროქსიდი ანტიპოზიციაში უერთდებიან ორმაგი ბმის ნახშრაბებს. ეს კი ახსნებდა რეაქციის მექანიზმით. ამ რეაქციის მექანიზმის პირველი ეტაპი იდენტური არის ჰალოგენირების. Có aqs tveni alkeni, romosats uakhlodeba halogenis molekula. Rogods gaxsot halogenis molekula zogadat arapolarulia, magram rodesats uakhlodeba nakhshirbadis shoris ormagpmas, ormagpmis p elektronebi gadakachaven ampmis elektroneps zeda halogenisken. ამიტომ, ზედაハロგენს ნაწილობრივ უარყოფითი მუხტი წარმოიქმნება, ქვედაハロგენს ნაწილობრივ დადებითი მუხტი. ამის გამო, ქვედაハロგენი ხდება ნუკლეოფილი. მას უნდა ელექტრონები და შესაბამისად ელექტროფილი ხდება ბოდიში ნუკლეოფილი არა და შესაბამისად ელექტროფილური შეტევა განხორციელდება და ელექტრონებს პარავს ორმაგ ბმას. ეს ელექტრონები გადადის ზედაハロგენზე, ხოლო ეს ცითელი ელექტრონები გადადის ამ ნახშირბადზე, რომ წარმოქმნას галоნიუმის ციკლი. შედეგად კი ვიღებთ ასეთ ნაერთს. ამჯერად ესպես ამ ჰიბრიდიზაცია შეა უკვე ნახშირბადები და ამიტომ უნდა დავაკონკრეტოთ стереოქიმია. ამ ორი სპერბმიტარის დაკავშირებული ერთ ნახშირბადთან და ამ ცით ელებმით, რომელიც თავისი ელექტრონებით იყო უკავშირდება ამ ნახშირბადს. და ასე აქვს ორი თავისუფალი ელექტრონების წყვილი. ახლა მოდის ჩვენი პირველი განსხვავება. галоგენიდის ანიონის მარკირად მოდის წყალი, რომელიც ნუკლეოფილურ შეტევას ახორციელებს და უტევს რომელიღაც ნახშიბადს. ორივე ნახშიბადი ნატულური დადებითად ამუხტული, იმიტომ რომ галоგენი უელექტროარყოფითია და ელექტრონებს თავისკენ გაჭავს. შესაბამისად გაdatatables თავისუფალი ელექტრონების წყვილი ამ ნახშირბადზე. ფმის ელექტრონები გადადის. галоგენზე დავიღებთ შემდეგნაირ ნაერცს. კოქს ნახშირბადები აქ, მეთილის ჯგუფი. აქაც მეთილის ჯგუფი. ო, ამჯერად არის ო. ой ერთი თავისუფალი ელექტრონების წყვილი და ორი წყალბადით და დაデბიტი მოხდით. ხოლო აქ კი ცիտელიბმით არის დაკავშირებული ჩვენი галоგენი და ეთეთ ელექტრონების წყვილი ეს ვარდისფერი ფმის ელექტრონებია. ამ ნახშებადზე რა თქმა უნდა გვაქვს ჩვენი მეტილის ჯგუფები. დარჩა ბოლო ეტაპი, ალბათ ხვდებით, რაც უნდა მოხდეს. ურალტ უნდა ჩამოაცილოთ წყalbადი ამ ნაერთს. აკე ფუზე თიმოქმედებს ჩვენი წყლის მოლეკულა, რომელიც ჩამოაცილებს ჩვენს წყალბადს და მივიღებთ საბოლოო პროდუქტს. მოდი ახლა განვიხილოთ რა მაგალითები, სადაც стереოქიმიას დიდი მნიშვნელობა აქვს. დაავშად გვაქვს ასეთი ალკენი. იდავხათო ა კოქსორმაგი და აქვს მეთილის ჯგუფი მას ვავტი ერთმედებთ ბრომ ორთან დაუშვათ და წყალთან ეს ორნაირა შეიძლება წავიდეს ორივე შემთხვევაში გვჭირდება რა თქმა უნდა ბრომ 2 და h2o და ხატოთ ჩვენი ციкло헥სენი, ჩანაცვლებული ციкло헥სენი. აქ გochonda ორმაგი ბმა დაუშვათ, ამჯერად ზემოდან მივერთდა ჩვენი ბრომი. რომელიც დადებითად არის დამოხტული, დადებითი ფორმალური მუხტი აქვს და აქ ასევე გვექნება მეთილის ჯგუფი. ახლა უნდა მოვიდეს წყალი, რომელიც ნუკლეოფილურ შეტევას განახორციელებს. და დამკითხებულია, რომ უფრო ჩანაცვლებულ ნახშებმაც უტევს. ანუ, ოდესაც ეს მარცხენა ნახშბად დაკავშირებულია 12-დან, ანუ ეს არის მეორეული, ხოლო ეს მარჯვენა კი დაკავშირებულია 123-დან. ანუ ეს არის მესამეული. ნახშბად და დაახლოებით ეს კარპკატეონის სტაბილურობას კაოსს და უფრო სტაბილურ შეუტევს, ამიტომ შეუტევს მეტად ჩანაცვლებს. აი ამას. შეદેგად კი მივიღებთ ასეთ რამეს. კოაკს. so ციкло헥სანის ციკლი ამჯერად queimodan იქნება OH2, მოდი, პარემურივე ხაშს გავუკეთებ ჯერჯერობით და პლუს ფორმალურ მოხც ზემოთ აიწევა მეთილის ჯგუფი. და ზემოთ იქნება ჩვენი ბრომი. მე ამას ასე გადავიტან ელექტრონებს. ხო, რა შეიძლება მეორე ვარიანტი? 2 ქრემოდან მიუერთდა ჩვენი ბრომი. თქო, და დაデビთი მუხტი აქვს ამას და 2 თავსფალი ელექტრონებიც წ 取 земодан იქნება метиліс чкуфі аса чх3 і цаліць შესაბამისად земодан შეутევს упро чанацлубу нахшибац ано ісео марчвена ам цітел нахшибац муплурч нахшибац јемторо ис арис месамеули нахширбади შეутევს წყალი ამას და შედეგად კი მივიღებთ ასეთ ნაერთს. კვਾਕს ისა ციкло헥სანის. ციკლი მონამჯერად ქემოთარის. ბრომი ქემოთარის. მეთილის ჯგუფი და ზემოთ არის OH2. ა აქ ფჭა ბოლო ეტაპი ორივეცთვის, უბრალოდ z მეტი წყაბადის ჩამოწილება, სადაც წყალი ფუძის როლს ასრულებს. ჩამოაწილებს ამას მის ელექტრონები გადავა ჟანგვაზე და ანალოგიურად აქაც წყალი ჩამოაწილებს წყაბაც მის ელექტრონები გადავა ჟანგვაზე. აქ გამორჩენია თავისუფალი ელექტრონების წყული. შემდეგ აქ მივიღებთ asset naerts barem ukve daukhatao semota პერსპექტივით, ანუ აქედანვე შევხედოთ. ეს ძიტელი ნახშირბადი არის, ეს ძიტელი ნახშირბადი, ეს ლუჯი კი არის ეს ნახშირბადი. შესაბამისად მეტილი არის ჩვენ kernel მომართული. ოხაჩკუპი კი ჩვენ gan. პრომი კი ლუჯი, ნახშირბადზე არის ჩვენ kernel მომართული. vad ja was meint mit CH3s miuter, ro martivat gavinakhot. Ratche ekheba marjvenas. Es aris titeli nakhshirbadi, es ki lurtji, nakhatchik e aset rames miwigebt. Es aris titeli es lurtji amjerat ohashi ari chwenken. CH სამი ჩვენგან და ბრომიც არის ჩვენგან. თუ დავაკვირდებით ამ ორ moleკულას, აღმოაჩენთ, რომ ესენი არიან ერთმანეთის ნანდიომერები. მათ აქვთ ორივე ორიキრალური ცენტრი და ორივეキრალური ცენტრის კონფიგურაცია განსხვავდება. აქვს CH3 ჩვენკენ და OH ჩვენგან, აქ პირიქით არის. ხოლო რაც შეეხება ლურჯ ნახშირბადს, ბრომი არის ჩვენკენ, აქი არის ბრომი ჩვენის აピრისピრომໝართულებით.